მქონდა შესაძლებლობა მსოფლიოს სავაჭრო ცენტრში დუბაიში გამოგვეტანა ამბასადორის კუნძული და წარგვიდგინე დანარჩენი მსოფლიოსთვის. ეს არის ნამდვილად განსხვავებული კონცეფცია, რომლითაც ჩვენ ვიყავით ძალიან დარწმუნებული, რომ მოვახდენთ და ძალიან დიდ შთაბეჭდილებებს და შემდეგმაც არ დააყოვნა, კერძოდ დღეს ჩვენ მასპინძლობთ, შეიძლება ითქვას, ყველაზე გადატვირთული ექსპო გვაქვს. გვაქვს ინტერესი როგორც ცალკე უძრავ ქონებებზე, აგრეთვე ცალკე საინვესტიციო მიწისნაკვეთებთან დაკავშირებით. ძალიან სასიამოვნოა, რომ ესეთი პრეზენტაცია ვნახე, ვიხილე. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში ამგვარი პროექტების რეკლამა, ვინაიდან ერთ-ერთი დიდი ინვესტორი და მყიდველები არიან სწორედ ამ რეგიონიდან.